ქართველი მღვდლები ქრისტიანები არიან? ქრისტიანი რას ნიშნავს ქრისტიანი? აბა ერთად მით არის რას ნიშნავს ქრისტიანი? აი ეკლესიაში მაგალითად მიდიხარ, სწირვას ატარებ, ზიარებას ვიღებ. ორთოდოქსები, ორთოდოქსები. რა ქვია ქართულად? მართლმადიდებლები. ქრისტიანი თუ მართლმადიდებელი? მართლმადიდებელი ქრისტიანი, ესე ქვიათ. არ არის ქრისტიანი. ქრისტიანი რას ნიშნავს, ვერ გავიგე. აი პირველად არავინ არ იცის, რა მქვა ქრისტეს სუსტად. არავინ არ იცის. თუ იცი, ვინ? როგორ არა იციან, წიგნებში უწერიათ მაგალითად. წიგნი, რა წიგნი? ორჯერ, სამჯერ, არჩია თაჭმანია და ვინ იცის, რას ნიშნავს ქრისტიანი და რა მქვა ქრისტიანი. აი მაგალითად. არავინ არ იცის რა. არავინ არ იცის. ყველას ფიქრობენ, მე ვიცი, მე ვარ მათალი, არა, შენ არა ხარ მათალი, შენ სათანის სახური ხარ? სახური ხარ, არა, შენ ხარ და აი არ არის სათანი, არა. არ არის სათანა? არ არის, არ არის სათანა, არ არის. სათანა არის ერთი ეფინდომ, რა ქვია? გამოგონებული? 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 გამეგონებული? გამოგონებული. გამოგონებული? ხო. ამ ხაისთან? ხალხისგან, ხო. ხალხისგან? ვინ უნდა ძალა, ვინ უნდა? ვისაც უნდა ძალა უფლება, ხო? ძალას უფლება. გამოიგონეს, რომ ვითომ სატანისტები არიან, ვინც არ მისდევენ მათ, ხო? სათანა არა, ხო, პრინციპში არა. აბა ეხლა ერთი ის ვითხარი, რა არ მოგწონს ამ მოხდლებში, რა? მე? ხო. აი, მე ამ მომწონა რო აშენებენ, ხო? სხვა რამე. რატო არ დადიან ბუნებაში, ხო? არიან ბუნებაში. ეხლა მაგალითად შენი ძმა, ხო? აი, ჩვენ ეხლა ვართ ასურეთში. ასურეთი არის ერთი სოფელი. ცალი ერისოფელია. რატო არ არის შენი ძმა აქ? ოჯახთან ერთად. მონასტერში წავიდა იქ მსახურობ. მონასტერში წავიდა, ხო? იმიტომ მიფოვა კმეთი, ხო? მაგრამ აქ არის კმეთი. სოფელი არის კმეთი. მიც არის კმეთი. ეს არის კმეთი. სად არის კმეთი ბუხატვეში? სად არის კმეთი? მანდ. იქ სადაც მანქანებით რო არიან და აყავთ ბოზები. შენობაზე თუ სად არის კმეთი? ბოზები რო აყავთ იქ დაარსეს ისინი რა ქვია. აი, აქ არის კმეთი, ხო? აქ არის მიცა. აქ არის თქვენი მიცაც ხარეს, ხო? და მონასტერი რა გინდა? ილოცვებ და რისი ილოცვებ? აი არ არის სტორი რა. თქვენ არ იცი რას ნიშნავს ქრისტიანი? თუ არის ქრისტიანი? შენ ხარ ქრისტიანი? არა, მე ადამიანი ვარ ქუთიში. მე არა ვარ ქრისტიანი. აბა ვინ ხარ? მე არა ვარ ქრისტიანი. იმიტომ არ ვიცი რას ნიშნავს ქრისტიანი. მე ვარ ადამიანი. მე ვცდილობ, რომ კარგი ადამიანი ვარ. მოინათლე? ხო, მოინათლე. მაგრამ მართლმადიდებლურად მოინათლე? მოინათლე? სიკეთე მოგიტანა ამან? სიკეთე არ ვიცი, სიკეთე არა. აი სიკეთე არა. ა სიკეთი კი, იმიტომ შენ ხარ შევინეულე. ეს ჩემი სიკეთე არის, ხო? მე? მე რა? ხო, კაგი რამე ვაკეთებ ჩემთვის რა, ეს მონათე. ხო, ეხლა ოჯახი მყავს, შენ მყავს ჩემი გვერდზე და კანსოვდო ეჭედმით, ეჭედე და სიბაზეც. Ich weiß, dass du was anderes sagen möchtest und du kannst nicht sagen. Willst du, also ich möchte jetzt dich fragen, was findest du an diesem Menschen nicht gut? Ra ar mogtsons mogdlebshi. Ich habe gefragt, was ich an meiner Taufe gut finde. Kho, da ra ar mogetsona re mere, ra ar mogetsona, rotsa moinakle. Ra dainakhe, kho. Pirvelat, die wollten, du musst unbedingt beichten gehen. Weil wenn du nicht beichten gehst, bist du ein schlechter Christ. ხო, ესე იგი, სახსარებას თუ არ ჩააბარებდი, ცუდი ქრისტიანი იქნებოდი, ხო? Und man muss unbedingt einen Mama finden für mich, der auch Deutsch spricht, ja? ხო. Weil nur der kann mit dir die ganzen Feinheiten besprechen des Christentums. ხო, აუცილებლად ამოგეძებნა მამაო, რომელიც ყოფილი შევარდნაძის შნირი იყო და გერმანული იცოდა და იმას რომ მიხვედი და რა გითხრა, მე რე იმ მამაო მისიც თქვი რა. მაგ მამაო რა გითხრა ის თქვი. ძალიან მაგარ მამაო. Was er mir gesagt hat. Ho, ra gitkhra. Ich chemze ra gitkhra, chemze. Weißt du was? Das gehört auch zu einem guten Menschen, dass man nicht über andere Menschen schlecht redet. So.
Das ist meine Meinung. Das kannst du jetzt auch übersetzen. Gar, ich gar, rede über gar keine Adamian Menschen. Ich rede, ich, über, ich rede über keine Menschen. Ich rede über keine Menschen. Was er mir gesagt hat, das weiß doch schon jeder. Das weiß doch schon jeder, was er gesagt hat. Er hat zu mir gesagt, du solltest Medikamente nehmen, damit du deine Depressionen loslässt. So. Und normal das Leben meistert. So, das hat er zu mir gesagt. Kartula, auch gesagt, weißt du, warum er das zu mir gesagt hat? Gerade. Weil deine Psychologin gemeint hat, du hast ein psychiatrisches Problem. Gargi. Maschine ist Kartula zu mir, das ist jetzt der Kartula. Ragina. Cegina, Kartula, Gitrari. Cegina, Gerber, Lola. Ich bin normal, wie sie Kartula, Gaga. Ich habe Ragina. Arga, Rogorski, ist jetzt der Kartula. Tako, Armin, ich. მე უცხარი გერმანული, თუ გინდა თარჩმანი, თუ გინდა აი ხლა მე რაც ვთარგმნი და შენ უბრალოდ ხო გესმის ქართული. ხო. გითხრა შენმა მამაობ რომ შე მე უნდა წავიდე ფსიქიატრთან და მივიღო წამლები? წამლები კი, ხო. ხო, რატოო? იმიტომ რომ შენ გაქვს ფსიქიკური პრობლემები. საიდან გაიგო ეგ მამაო? შენი ფსიქოლოგისგან. ჩემი ფსიქოლოგისგან? ხო. და ვინ თქვა ის რომ ფსიქოლოგი მივიდა იმასთან და უთხრა რომ ამ გოგოს პრობლემა აქვსო? თუ რა რანაირად უთხრეს ერთმანეთს? შეიძლება ეგრე მოდიოდა. არ ვიცი, სუსტად. და მე რო დაურეკე ფსიქოლოგს რა თქვა? მე რო დაურეკე ფსიქოლოგს იმა რა თქვა? შენ არა გაქვს პრობლემი. ხო, მე არა მაგ, მე არ მითხრა და იმას უთხრა რომ პრობლემა აქვს და მე მითხრა რომ არანაირი ყველაფერი კარგად არისო, ხო? ეხლა რა გავიგოთ აქედან, რომელია ქრისტიანი ფსიქოლოგი? მამაო თუ მე? Als ist da jetzt es. Da მე ვარ ქრისტიანი? Ich glaube dir. Wenn du sagst, du hast kein psychisches Problem, dann glaube ich dir. Anu, შენ გჯერა რომ მე ჯანმრთელი ვარ, ხო? კი, მამა. Anu, ესე იგი რა გამოდის ეხლა? ისინი, ვინც ადამიანს უნდა აჯანმრთელებდნენ, ააბად მყოფებენ, ხო ეგრე გამოდის? ხო. მე? Და რა გამოვიდა ეხლა ამით? ქრისტიანები არიან? არა რა თქო რა არის ქრისტიანი? არის შენი მღვდელი ქრისტიანი? დაინახე მასში ქრისტე? თავი ფიქრობს რომ ქრისტიანია. და შენ დაინახე მასში ფიქრობენ, ყველას ფიქრობენ რომ ქრისტიანები არიან. ყველასე კარგი ქრისტიანები არიან. სულ ყველას ფიქრობენ. და ყველაზე მაგარი ქრისტიანები და ისინი კათოლიკე კათოლიკები. კათოლიკოლიკები ფიქრობენ, ევანგელიკები, ლუთერანები ფიქრობენ. მე ვარ ყველაზე კარგი ქრისტიანი და მე გავიგე ყველაზე მაგად. მაგრამ არავინ არ გაიგებს, არავინ არ გაიგებს. იმიტომ ჩვენ ვართ ადამიანები, ხო? ჩვენ ვართ ბოროტი და ჩვენ ვართ კეთილები. ორივე ვართ, ხო? და ჩვენ უნდა გქონდეს ბალანსია ჩვენი ცხოვრებაში, ხო? ჩვენ უნდა გქონდეს ერთი სისტორი ჩვენი ცხოვრებაში. ხან ბოროტები ვართ, ხან კეთილები ვართ, ხო? ეს ნორმალურია, ჩვენ ადამიანები ვართ, ჩვენ არა ვართ როგორც ქრისტე, ხო? არა, უნდა გავხდეთ ქრისტესნაირები. უნდა გავხდეთ და სტილო, ხსო ყველა სტილობენ რომ გავხდეთ ქრისტები. მაგრამ რა არის რანაირი ცხოვრობდა ქრისტე, არავინ არ იცის. რანაირად ცხოვრობდა ქრისტე, ეს აღწერილი არის, მაგრამ არავინ არ ცხოვრობს ისე. თაკო, თაკო, აღწერილია, ხო, მაგრამ არავინ ცხოვრობს როგორც ქრისტე და არავინ არ იცის ზუსტად როგორ ცხოვრობდა ქრისტე. მაგრამ ყველა მიცის როგორ ჩაატაროს რიტუალის ეკლესიაში, ხო? რიტუალი ყველას იციან, ხო? რიტუალი ყველას მნიშვნელოვანია. აი თუ იცირა რიტუალი არის რომ გაკონტროლებ ხალხი. ხო. ეს არის რიტუალი. იმიტომ ყველას იციან რიტუალი, ხო? და როგორ არიან აი ცვარი პატკნები, ხო? იციან რიტუალები, ერთად მიდიან გზაზე, ხო? რიტუალებთან ერთად, ხო? და ეს არ არის ქრისტიანული. ეს არის სხვა, არ ვიცი რა. ეს არის მონობა, ბატონ ყმობა. მონობა არის, მონობა არ არის. ეს არის ძლიერი ხალხი უნდა გააკონტროლონ სუსტი ხალხი. ძლიერმა ხალხმა უნდათ რომ სუსტი ხალხი აკონტროლოს, ხო? ხო, და უნდა ძლიერ ხალხს სულცო სუსტი ხალხი აკონტროლოს. აი, ეს ძალა უნდა აკონტროლოს, ხო? ეს ხალხი. და ამას აკეთებს ეკლესია, ხო? კი.
კი, აბა. აბსოლუტურად, ხო? აბსოლუტურად. და თუ ვინმე ხმა ამოიღო ამის წინააღმდეგ, რას უწოდებს? ფსიქიატრიულად გიშს, ხო? ხო, გადარეულ და სატანისტს, ხო? ამიეცი, ამის ცალა, შენ ამიეცი ცალა. მაგალითად, აი ხმა მიკითხე, გეკითხები, რომელი უფრო ქრისტიანულად ცხოვრობს, შენი თვალსაზრისით რა? მე თუ შენი მგდელი? შენ? რა თქმა უნდა, შენ. რატო? მე არ ვიცი ამის ცხოვრება როგორ არის. არ ვიცი. მე არ ცხოვრობ ამ მან თქვიაცხე, რა? მე არ ვიცი როგორ არის ამის ცხოვრება. კარგი. მე როგორ ცხოვრობ? ო, რო მე ფიქრობ, უფრო მეტი ქრისტიანულია, ხო? რას ვაკეთებ ქრისტიანულს? აა بس მაგიში ქრისტიში. შენ მიგიხარ, შენ შენ თავზე. შენ მიხედე შენ თავზე. ეს არის პირველი რაც უნდა გააკეთე ადამიანს. უნდა გააკეთოზე არ არის. ვას მახიშ ქრისტიშეს. თქო, მე არ ვიცი რას ნიშნავს ქრისტიანული. მე არ ვიცი. განები თავი ამ ქრისტიანული. ვეკავიგე რა არის ქრისტიანული. ვეკავიგე. აბა რა გაიგე? შენ ვია გააკეთე რიტუალები, ხო? შენ ვია გააკეთე. ანუ ეს ქრისტიანული არ არის? Ako christianuri christlich, was ist christlich? Wenn die christlich das Verständnis ist, dass man in die Kirche geht und betet und Serie übernimmt, dann bist du kein Christ. Ja? Dann bist du kein Christ. ესე იგი, მე თუ წავედი, სიარება მივიღე, ეკლესიაში ვიარე, ეს არ არის ქრისტიანული. ეს არ არის ქრისტიანული, მაგრამ ყველას ფიქრობ, რომ ეს არის ქრისტიანული. რატო ფიქრობენ ეგრე? იმიტომ ასწავლე. ესე ასწავლე. ვინ ასწავლა? მამაოები ასწავლა. აა, დიდმა მეუფეებმა და მამაოებმა, ბავშვების პედოფილებმა და ბავშვების გამოყენებლებმა, ხო? ხო, მაგათმა, წმინდა მამებს რო უწოდებენ მერე ხოლმე რა? კი. ხო, გასაგებია. მაგრამ მე მაგალითად, მე მყავდა კარგი მამაო უსტავანგოში, ხო? კათოლიკი გერმანიაში. გერმანიაში. მას სწავლე პირველი, მეორე, მესამე, მეოთხე კლასიდან. ხო? აი რა საკეთებ იესოსი. ხო? რა საკეთებ. აბა რა რიტუალი, რიტუალები არ ასწავლე, ხო? მაგრამ მას სწავლე რა საკეთეთ და ქრისტე. რა საკეთეთ და ქრისტე. მაგალითად რა მქონდა ერთი სურათი ქრისტისკენ, ხო? რა ადამიანი იყო. აი რა როგორ აგიხსნა იმან, რას გიხსნიდა მაინტერესებს. ვასატე აეცელთ. Der hat mir Geschichten erzählt, der hat Geschichten erzählt, der hat uns die Bibel lesen lassen, ja? Wir haben zusammen mit ihm die Bibel gelesen. ხო, კარგი არის. ჩვენ ვიგით რომ სკოლაში აი საბავშვების ბიბლია, ხო? ძველი ტესტამენტი და ახალი ტესტამენტი. და აი მე რო დაინახე რაც აკეთებ და იესოსი, ხო? ძალიან აი ესეთი იყო, ხო? აი ესეთი დიდი. ესეთი დიდი ადამიანი არა, როგორც ქმეათი, ხო? სხვა რაირი იყო. დადიოდა თავისი მეგობრებთან ერთად, ხო? Der hat Wunder gemacht, ich weiß nicht, wie das heißt. სასწაულებს ახდენდა. სასწაული აკეთებდა, ხო? აკეთებდა. და ლაპარაკობდა ხაიხთან ერთად. მე ერთი რიტუალი ვერ დავინახე ამ ადამიანში. ამ ქრისტეში. არც ერთი. არც ერთი რიტუალი არ ჩაუდგა. ერთი რიტუალი დავინახე. ხო. ეს არის სუფრაზე მოხსენიება. მოხსენიება. ხო. და ამაზე, ხო? ხო. ამაზე არის ჩვენი ეკლესიაში. აი ჩვენ მაგალითად გვირას რო ვართ. აზიარება. Wir alles hier war Abendmahl, das Abendmahl. Wachsam, ho, anu. Alles Abendmahl, zusammen sitzen, essen und reden, ho? Ho. Ai, da chike wie saubrot, ho? Ekklesiasch. Alles, Ekklesia an Ansachli, ho. Ansachli, ho. Ai, alle mischloni, sad und das. Da ეს ტრაპეზის კულტურა მე მგონი ან სუპრას კულტურა საქართველოში ძალიან მაგარი რამე არის, ხო? ხო. მაგრამ აი რას ლაპარაკობენ? ხო.
მაგაზე ეს ყველაზე ცუდი რა. ანუ რასაც რა საუბარი მქონდა რა სუფრაზე. აბა მაგრამ საუბარი სხვა ადამიანსკენ, აი მაგალითად ეს სანგი, ქვია სანგი, ამერიკანელები, აი პოლიტიკაზე ისაუბრებენ. ვინები? ვინები? მამაოები. ისაუბრებენ პოლიტიკაზე, სხვა ადამიანებზე, რასებზე. ის ტრაპეზი საუბრობენ პოლიტიკაზე. და რა უნდა პოლიტიკაზე ამ სპირიტუალური ამბები? არ უნდა პოლიტიკა. სპირიტუალურში რა უნდა პოლიტიკას, ხო? ხო, არ უნდა, არაფერი არ. მაგრამ მაინც საუბრობენ პოლიტიკაზე. უნდა იფიქრო, რაც აკეთებდა იესოს ქრისტე, ხო? როგორ იყო იესოს ქრისტე? რა აკეთებდა? როგორც ჩემი პირველი მამა კათოლიკე უთრარი, ხო? ავსტად. რანაირი ადამიანი იყო? აი ზო Die sollten das genauso machen, ja, wie dieser Pfarrer mir das in der Schule beigebracht hat. Ja. Also ein Bild von Jesus erzeugen. Mehr doch alles, alle Geigebs Christ erogori ko da arat spobt magat. Ruachsna Christ erogori ko rogor tschorob da ek ko arat spobt magat. Mehr Christiani gachte ba koela. Ho, magam politika da arunda rochen gachte Christiani. არ უნდათ, იმათ უნდათ პოლიტიკაზე, ბიზნესზე და ეს რაღაცა. რას იდის ხიდის? Was kauft der Christ? Was kauft der Christ, wenn er glücklich ist? რას ყიდულობს ქრისტიანი, როცა ბედნიერია? ხო. რას ყიდულობს? არაფერს. არაფერს, ხო, მართალია. არაფერს, რა გინდა, რა გინდა? აი, მე ბედნიერი ვარ, ჩემი არ ვიცი პატარა ოთახში, თუ ბუნებაში, ხო? მეტი არ შეიძლება. მონაზვნები რომ იდიან, აი მაგალითად ბერები ქრისტიანულს აკეთებენ? ვენდი მენჩე ინი მონასტერი გენის ის ქრისტლიში. ეს ქრისტიანულია ბერები რომ იდიან მონასტერში? არ ვიცი თაკო რა თუ არ ვიცი რა საკეთებენ მანდ. რა საკეთებენ მანდ? აი რა საკეთებენ? რა საკეთებენ მანდ? ლოცვობენ თუ რა საკეთებენ? აშენებენ. აშენებენ, ხო? აი აშენებენ. აი ყველას უნდა სახლი, ხო? აი ყველას უნდა თავისი სახლი, კომფორტი, ხო? მაგრამ ეხლა ამ პერიოდის კომფორტი არის სხვა ვიდრე იყო ადრე, ხო, კომფორტი. ხო. და მეტი კომფორტი რო გაქვს, ხო? უფრო ცუდი ქრისტი ხარ, მე მგონი. აი ქრისტიანური უნდა იყოს აი კომფორტის გარეშე. ქრისტიანი უნდა იყოს კომფორტის გარეშე. ხო, ქრისტიანი უნდა იყოს მოკრძალებულად, ხო? Wenn man kein Komfort hat, ja? Wenn man aus seiner Komfortzone raustritt, dann entwickelt man sich. Und Jesus möchte, dass wir uns entwickeln, ja? Jesus möchte, dass wir uns entwickeln oder beziehungsweise Gott in selbst entwickeln. Ja, klar. Ja, ანუ სულიერად უნდა რომ გავიზარდოთ ქრისტეს და არა მატერიალურად, ხო ესეა? ხო, აი მე მაგალითად, აი როცა მქონდა საერთოდ არაფერი კომფორტი, ხო? მე უფრო მეტი ვაქვი. Ich habe mich mehr seelisch entwickelt. სულიერად უფრო განვითარდა. ხო, აბა. დღეს რატო გაბრაზდი მაგაზე მითხარი? აი რა გაგ რომოვედი, აი თქვა რომ მოგიყევი რაც მოხდა დღეს. Warum warst du so böse? Zu dir oder was meinst du? Warum hast du dich aufgeregt? Ich habe mich aufgeregt, ja? Ratom აღელდი. Ich habe mich aufgeregt, weil dein Bruder. ხო, აი ქართულად რა. მე ძალიან გაბრაზებული ვიხავი, იმიტომ შენი ძმა მითხრა, ხო? რო სატანის ძალით ხო გააკეთე ყველაფერი. მერე რატო გაბრაზდი? იმიტომ აი რას ფიქრობ ეს კაცი? რატო შენ ხა მაგისტა მაინც დახარ, ხო? ხო, წავიდა მონასტერი, მაგრამ მაგ ამის დახარ, ხო? ხო. და და ფიქრობს რომ შენი ძალა არის სათანური, ხო? იცის რომ არა ხარ სათანის სახური. მაგრამ
აი ამის ხედა არის რომ შენ სათანისტი აი თითქოს სათანისტი ხარ ხო? აი შენ სათანისტი ხარ. იმის თვალში ხო? იმის თვალში. შენ სათანისტი ხარ ხო? მაგრამ სადა ხარ სათანისტი? აი სადა ხარ? ცუც რამე. იმიტომ რომ ის პატრიარქი. კი, პატრიარქს რომ ესტუმრე და პატრიარქი რომ გავლანცხე, მაგით. აი ისა, ილია მეორე. აი ესეც არ არის კარგი, რომ გავლანცხებ სხვა ხალხი. ესეც არ არის კარგი. აი არ არის. არ იმსახურებდა ილია მეორე მაგას? კარებთან რომ დაგაყენა არ იმსახურებდა? შენ არ იყავი იქ რო იდექი ჩემთან ერთად? მერე კარგი იყო ეგ რო რაც გააკეთე. არ არის კარგი, არ კარგი, არ არის კარგი. ანუ არ უნდა გამელანცხა ილია მეორე? თქო, საერთოდ ლანცხა არის ცუდი რამე, მე მგონი. ხო? და რო გაბრაზდები? ცუდი, ხო, გაუბრაზე და ისიც გაუბრაზდა და ფიქრობს რომ შენ სათანი ხარ. და შენ ფიქრობ პატრიარქი სათანისტი არის. აი, რა რაერად ხართ რა? შენ რას ფიქრობ რა უნდა გავაკეთოთ? ყველას უნდა განები თავი ამ დოგმებს. მერე რო გავანებო ვიყო ესე ისე ბელენჩვერივით აი ამ საზოგადოებაში სადაც ჭიაღუები დადიან ეს თლიანად მორწვითო მორწმუნე ხალხი? თუ მაშინ წავიდეთ გერმანიაში, მე აქ ვერ გავჩერდები ეგეთ საზოგადოებაში რა. ფარისებურ საზოგადოებაში მე არ და არ მინდა. ხო, ესეც არის გერმანიაშიც ერთი და იგივე. გერმანიაში არ არის ერთი და იგივე და სულ არ მაინტერესებს გერმანიაში როგორ არის რა. ერთი და იგივე, მაგრამ სხვანაირი არის და გერმანიაში სხვა რელიგია არის. სხვა რელიგია. გერმანიის რელიგია და კათოლიციზმი და ის თქვენი პაპსი საერთოდ არ მაინტერესებს რა, თქვენი კი არა და ის პაპსი. ეს არ არის, ეს არა აქ ძალა. ეს რელიგია არა აქ ძალა გერმანიაში. სხვა რელიგია არა აქ ძალა გერმანიაში. მაგალითად რა, ეგ არ მაინტერესებს გერმანიაში რა რელიგიას აქვს ძალა. მე მაინტერესებს აქ რო დავრჩე ახლა მე, ხო? ხო. ბედნიერი ვიქნები მე? რო გავჩუმდე? არა, არ გავჩუმდე. აბა რა უნდა გავაკეთო? ხო. არ უნდა გავჩუმე, მაგრამ არ უნდა ილანცრო. და როცა ვერ ვიკავებ თავს, რა ვქნა მაშინ? როცა ის შიმ. რა ვქნა, როცა ვენიშ ნიშ ხან, ვენიშ ონედას ნიშ ხან? ონე შიმ? ხო. და მოსვალი არა. უნდა ვიმუშაო ჩემზე? ხო. ატყობ განსხვავებას, ადრე როგორი ვიყავი და ახლა როგორი ვარ? ზის თუ დიუნთეში ვიში ფქუევა ონიეც. იეცბი. ვიში იეცბი. ვიმაცინო. გიფს უნთეში? Wie ich früher geflucht habe und jetzt? Siehst du den Unterschied? Ich sehe, du meinst, bevor du Satanistin geworden bist, oder was meinst du? Als ich da direkt vor der Tür war, war eine Patriarchin. Wie muss ich am Tausend ganz... Siehst du die Entwicklung, dass ich an mir arbeite? Chedavro muss ich auf dem Tausend. Schei Chedav magas, ob ich auf dem Tausend. Rato ist nur Chedav, magal ka zchwa. Ai, isu inzu eklasia schia. Itzira, mein Interesse ist, rato ara vien armutis schentan. Arceni mamao, arceni zma, arz... შენიც მას მეუფე. იმიტომ რომ მე მტერი ვარ, რო ესე ამბობენ. აი, შენ რომ მტერი ხარ, ხო? მტერი. მტერი. უნდა ილაპარაკო. ქრისტიანს უნდა ილაპარაკო მტერს, ხო? მტერს არა, მტერს. მტერს, ხო? ხო. Der muss mit den Feinden sprechen. Der muss die Feinde davon überzeugen. ხო, ანუ მტერი თუ ვარ, უნდა მოვიდეს თვითონ ქრისტიანი და მელაპარაკოს, ხო? არა, ესენი ფიქრობენ რომ ეს სათანი არის და არ მინდა, არ მინდა. ხო, მოტყდნენ, შეეშინდათ შემი, ხო? ანუ დამკარგეს, ანუ გამწირეს და გადამისროლეს იქით დაგავს. ქრისტიანი არ უნდა იყოს შიშარა არ უნდა იყოს. ხო, მაგრამ შეეშინდათ ყველა საპატრიარქოს, სრულიად საპატრიარქოს. არავინ ალაპარაკობს შენზე? არავინ ჩემზე კი არა, ჩემთან. არ მოვიდა არავინ და არ ველაპარაკე. Ein Appell an die Mamaus, die mit meiner Frau was zu tun hatten und immer was zu tun hatten. Ja? Sprecht mit ihr. Also, wenn, Appell? Wieso Appell? Appell, die sollen mit dir sprechen. Die sollen mit dir sprechen und sie nicht verstecken. Ein Appell heißt. Ah, okay. Es ist schon die Mama, auch gar nicht, gibt es mal das Gelbe und dann geht es auch nicht mehr. So, also, lieber Vater, ja? Wenn du dieses Video hörst, dann bete ich dich, sprecht mit meiner Frau.
ohne Angst zu haben, ohne darüber nachzudenken, dass sie satanistisch ist oder dem Satan gehört. Ich habe dir einmal gesagt, oder Ihnen, ja, ich habe dir einmal gesagt, sie ist die gläubigste Kannst du ein bisschen lauter Person, reden? sie ist die gläubigste Person, die ich kenne. Und dieser Glaube wird von euch total enttäuscht. Genau. So, kommt und redet mit ihr. Genau. Ja? Nicht über Internet, nicht über Kommentare, nicht über Dritte. Kommt und redet mit ihr. Unsere Tür ist im Gegensatz zu der Tür des Patriarchs immer offen für euch. Super, danke. ესე იგი ახლა რა უთხრა, იცით მეგობრებო? თავის მამაოს, თავის მამა უხო იცის გერმანული რა და ესეთი რამე უთხრა რა. ძალიან გთხოვთო რა, თუ თქვენ ქრისტიანები ხართო, მოდითო და ესაუბრეთ ჩემს მეუღლესო. ანუ შეგეშინებათ ჩემი მეუღლესო და იმასგან განსხვავებით რომ პატრიარქთან კარები რო ღია არ არის, ჩვენთან კარები ღია და ნებისმიერ დროს მოდით და ესაუბრეთ ჩემს სოლზო რა. აი ეს განუცხადა ჩემა მეუღლემ თავის გერმანულ ცოდე მამაოს ნოე გუგუციძეს. ოკეი, გასაგებია ახლა. მე მგონი რომ მესიჯი მიღებულია და უნდა მიიღოს. ხო, არა, მოიცე, კიდე გინდოდა რაღაცის თქმა, მოიცა. ერთი წუთი რაღაც მოვატრიალო. იხოს რა. არა, თქვი. სუხველას მამაობე, ახლა ვინც არის ის გერმანული, ხო? ხო. მოდით და ისაუბრეთ ჩემი მეუღლეს. გაესაუბრეთ. გაისაუბრეთ, გაისაუბრეთ. ან რო ეშინიათ? Nu geschiniert, nu geschiniert. Ai, als ne beschinier, als ne beschinier. Me tu a beschinier. Da ise ra, chue rato unda mivide, tviton movideso, ese itqian. Tviton movides? Kho. Rato. Polo shamji tu, chamshi tu, rodis. Shen amidi kha. შენ მანდიხავით უკვე, არა? ხო, მე შენ გარეპსე იხავით უკვე. და არ გამიღეს. და მე უთხარი შენი ძმას, მიდი, გააკეთე რამე რა, გააკეთე რამე, მაგრამ არაფერი არ გააკეთე. რაზე გააკეთე რამე? გავხსნა გარები. რისკარები, კაცო, თქვი ნორმალურად. Ich habe gesagt, er soll die Tür aufmachen vom Patriarchen. Welche Tür? ხო, პატრიარქის კარი გაიხო, მაგრამ რა თქვა? Arapin, Arapin. Ich kann nicht helfen. Warum kann er nicht helfen? Arizi, Ara, Mato Berialis, Ara, Araperi, Ara, Achma. ეს იგი მე რო არ გამიღეს კარები, ისე მე უნდა შევეტენო და მივიდე მაგაცთან და უთხრა რომ ამაპატიეთ რომ ვიყავი სტუმრა. Და შენ გინდა განცხადება. რა განცხადება? აი რო ვინ მიდის ქრისტიანი განცხადებით ვინმე მეფე ხო არ არის განცხადებით მივიდე თუ მეფია ეგ არიცი რა რა ქრისტეს კაცია თუ მეფია შენ Kako wenn die dich einladen würden würdest du auch kommen ხო so es geht nicht darum dass die hier hinkommen müssen und mit dir reden müssen die würden du würdest auch kommen wenn ich jemand einlade kannst du so reden Marinus dass deine Stimme auch ankommt Kannst du ein bisschen lauter reden? Keine Ahnung, ich rede so, wie ich rede. Ja? Und ich sage, diese Menschen, ja? Lauter bitte. Ladet sie ein oder kommt hierher. Ja? Ladet sie ein oder kommt hierher. Ja? Okay, wer lädt mich ein? Dein Mama oder mein Mama? Das ist mir egal. Eigentlich sollte dich dein Mama einladen. Der kann auch Deutsch, oder nicht? Bisschen versteht er auf jeden Fall. Und die Frau. Könnte ihm das übermitteln, ja? Die Frau schaut doch deine Videos, oder nicht? Welche Frau? Die Frau von meiner Mama? Mama? Von deiner Mama. Schaut doch deine Videos hin und wieder, oder nicht? Die können kein Deutsch. Arici in Germanuli. Oh, ma, maschin utrari. Ai, sheni Mama aus meoli, zis sheni Video ebi, ho? Khanakhan uchureps. Ho. Modi utrari sheni meoli. თქვენი მეუღლე? იცი რა უთხრა დედა ჩემს შემა მამაო? გონს მოვაო. მოვაო და ბოდიშს მოიხდის პატრიარქის გამო. აი ეს უთხრა. არა. მოვაო მაგის დროს. შენ არა თაკო, შენ არა. შენ არა. აი მაგას ელოდებიან ეგენი რომ მე აზრზე მოვალ ოდესღაც. ისევ სატანას შევუერთდები. მივალ მაგასთან და ბოდიშს. როდის იქნება ესეთი მომენტი? ჰა? როდის იქნება?
არაფერი არ იქნება, რა თქო. რისთვის? შენ შემეტერო მაგა? შენ გონი ო ბოლო ცუდ ტექსი, შენ გონი ო ცუდი ქრისტიანი ვარ? არა. სხვა რამზე, სხვა რამე. Du denkst über andere Sachen nach, dass du ein schlechter Christ bist und nicht, dass du den Patriarchen verflucht hast oder beschimpft hast. აი ამოდით აქ და ისაუბრებ. ან დამბაკი შეფ ჩემი მოვალე. ბიჭო, შენ არა გაქვს ირცხვილი, მაინც რო იქი-დექი და არ შეგიშვეს? Hast du keinen Protest, dass du da standst und keine hat dich irgendwie wahrgenommen? Du bist ein Deutscher, hat dich keine wahrgenommen. Mit Kinder und Frau standest du da vor der Patriarchen und die haben dich total ignoriert. Weißt du was? Ich erwarte nichts von diesem Menschen, weil ich weiß, dass dieser Mensch kein Christ ist, dem ich folgen muss. Deswegen habe ich keinerlei Anspruch an diesen Menschen. Und du solltest auch keinen Anspruch haben. Und wenn ich Anspruch habe? Dann hast du Anspruch. Ich habe keinen Anspruch an diesen Menschen. Und bin ich deine Frau oder nicht? Ja. Und verteidigst du deine Frau oder nicht? Mach ich doch. Was ja, mache ich die okay. ganze Zeit. Gut, also. Aber ich habe keinen Anspruch an diesen Menschen, dass er Christ ist. Habe ich keinen Anspruch. Du hast Anspruch an ihn. Warum hast du keinen Anspruch? Bist du nicht ein Christ geworden? Du bist doch ein orthodoxer Christ geworden, oder? Christ geworden. Bist du doch, oder? Kako, wenn ich orthodoxer Christ bin, ja, und mich an diese Regeln halten muss von diesen Menschen, dann bin ich kein orthodoxer Christ. Kartulatki, ratom arga gichta protesti, rodesats imis karze ideki, patriarchis karze ideki da pekhebze dagikides. არ დაგაიგნორეს და არც გაგიღეს კარ სამი შვილით იდექი და ცოლით იდექი. რატომ არ გაგიჩნდა მაგაზე პროტესტი შენ? მე? ხო. იმიტომ არ არის ჩემი პატრიარქი. არ არის ჩემი. როგორ არ არის მოინათლე მართლმადიდებლურად? მერერა. მერერა, არ არის ჩემი პატრიარქი. არ მომეწონა ეს პატრიარქი რა. არ მომეწონა. ამ მომენტსონა თავისი კანონები, ამ მომენტსონა ეკლესიას კანონები, ამ მომენტსონა რიტუალები, ამ მომენტსონა. იმიტომ არ მიხოს იქაურობა რა. Всё моча. Ну შენ თუ გიხواس ესეთი, და გინდა რომ ყველაფერი კარგად იქნება, მიდი რა, იქე. და რო არ მიგიღეს? არ არის ჩემი ხალხი რა, არ არის ჩემი ხალხი. შენი ხალხი არ არის, მაგრამ რო არ მიგიღეს, ეგ ნორმალურია? ნორმალურია? ქრისტიანულია რო არ მიგიღეს? არ არის ქრისტიანული. იმიტომ არ მიხვას რა, არ არის ჩემი მეუფე. არ არის ჩემი პატრიარქი. არ არის ჩემი ფორბილდ, აბიცი რა. მაგრამ შენი შვილის ნათლია ხო არის? ხო, ესეც არ მინდა. არ გვინდა. არ მინდა რა. რატო არ გვინდა? რატო არ მინდა? ხო. Das ist nicht mein Verständnis von einem guten Leben. Weder diese Kirche noch wie die dich behandeln, ist nicht mein Verständnis.